მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და საინფორმაციო სააგენტო და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერში უკვე ახალგაზრდული გადაცემის დრო დგება. მე კი ახალი სტუმრითა და ახალი თემით შემოგიერთდით. ჩვენი გადაცემის მოსმენა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ყოველ სამშაბათ ზუსტად 4 საათზე რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში შეგიძლიათ. რაც შეეხება ვიდეო მასალას, შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს ვებგვერდზე SK News-ზე. დღეს ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ მკითხველთა კლუბზე, რომელიც სულ რაღაც ერთი კვირას სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში შეიქმნა. სწორედ უნივერსიტეტის თვითმმართველობის პრეზიდენტი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, ლევან აფციაური გვესაუბრება კლუბის შესახებ, მის მიზნებზე, სამომავლო გეგმებზე. მოგესალმები, ლევან. ჩვენ დავიწყებდით უკვე საუბარს და კლუბის შესახებ უფრო დეტალურად ვისაუბრებდით. ჩვენმა ჟურნალისტმა მომზადა სიუჟეტი მასალა მკითხველთა კლუბის შესახებ. მოვისმინოთ და ნახოთ ეს სიუჟეტი. რამდენიმე წუთში კი ჩვენ დავბრუნდებით კვლავ ჩვენი თემით. კითხვათა კლუბის წევრები პირველი სამუშაო შეხვედრისთვის ემზადებიან. მათ გრიგოლ რობაკიძის ნაწარმოებში ენგაცში წამოჭრილი მთავარი პრობლემები უნდა განიხილონ და ყველაზე დასამახსოვრებელი ეპიზოდებისა და პერსონაჟების შესახებ ისაუბრონ. ძირითადად დავახასიათეთ ის პერსონაჟები, რომლებმაც ჩვენში ძალიან დიდი ემოცია გამოიწვია და რა შეგვცვალა და როგორ შეგვცვალა ჩვენ, ანუ რა შევცვლიდით ამ ნაწარმოებში, ერთ-ერთი მთავარი მიზანიც სწორედ ეს იყო. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის თვითმმართველობა მკითხველთა კლუბი ერთი კვირის წინ 5 დეკემბერს ჩამოაყალიბა. მთავარი მიზანი, როგორც სტუდენტები ამბობენ, მხატვრული ლიტერატურის მოყვარული ახალგაზრდების გაერთიანება და კითხვის პოპულარიზაცია. წიგნი წავიკითხოთ არა იმისათვის, რომ წიგნი წავიკითხოთ, არამედ იმისათვის, რომ წიგნის შინაგანი მხარე ამოვიცნოთ, არამხოლოდ წიგნის შინაგანი მხარე. მეორე პრინციპი ჩვენი მუშაობისა და კლუბის შექმნისა და შეხვედრისა იმის არის, რომ მწერალი ამოვიცნოთ, მისი ეპოქა ამოვიცნოთ. მკითხველთა კლუბში 10-მდე მუდმივი წევრია, თუმცა შეხვედრაზე დასწრება და სხვადასხვა ნაწარმოებების განხილვა ნებისმიერი ფაკულტეტის სტუდენტს შეუძლია. ისინი მწერლებსა და ნაწარმოებებს ერთობლივად შეარჩევენ და მომდევნო შეხვედრაზე განიხილავენ. წევრი ესე ჩამოწერილი არ გვაქვს, თელ უნივერსიტეტ შეუძლია მოვიდეს და დაესწროს ერთმანეთს საუბარს, მოისმინო ერთმანეთი. ერთადაც ვართ ისტორიკოსები, ვართ სამართლის სტუდენტები, უფრო ჰუმანიტარული ჭარბებს როგორც ვიცით და ეკონომიკა. კითხულთა კლუბის შეხვედრები კვირაში ერთხელ გამართება. ლიტერატურის მოყვარული სტუდენტები მომავალ ორშაბათს ისევ უნივერსიტეტის თვითმმართველობის დარბაზში შეიკრიბებიან და ამჯერად ამერიკელი მწერლის, ჯერომ სელინჯერის ნაწარმოებს ბანანა თევზის ამინს განიხილავენ. ჩვენ კლუბ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. მე კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენ სტუმარს, უნივერსიტეტის სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის პრეზიდენტს ლევან აფციაურს. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში სტუმრობისათვის. მოდით დავიწყოთ უკვე კლუბზე, მკითხველთა კლუბზე საუბარი და პირველი გვითხარი, საიდან გაჩნდა საერთოდ ეს იდეა, რომ ეს კლუბი ჩამოგეყალიბებინათ? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მსმენელს, მადლობას გიხდით მოწვევისთვის. კითხულთა კლუბის იდეა გაჩნდა შემდეგნაირად. ჩვენ როდესაც აგვირჩიეს სტუდენტებმა, მათ წარმომადგენლებად, ანუ როდესაც ჩამოყალიბდით როგორც სტუდენტური თვითმმართველობა, ყველამ წარმოადგინეთ ჩვენი გეგმა, განვითარების გეგმა, რა უნდა შევცვალოთ უნივერსიტეტში და რომელი მიმართულებების მხარდაჭერა და პოპულარიზაცია საჭირო. და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ გუნდის თითქმის ყველა წევრმა თავის ჩამონათვალში იმ საკითხებში, რომელიც უნდა შეიცვალოს უნივერსიტეტში, ყველას ჰქონდა ჩაწერილი მკითხველთა კლუბის ჩამოყალიბების იდეა. და აქედან გამომდინარე, საბოლოო ჯამში შევთანხმდით, მივედით ამ გადაწყვეტილებამდე და ჩამოვაყალიბეთ მკითხველთა კლუბი. დაახლოებით რამდენი ხნის განმავლობაში მიდიოდა ამაზე მსჯელობა, რომ თქვენ ეს კლუბი ჩამოგეყალიბებინათ და საბოლოოდ როდის ჩამოყალიბდა? რამდენიმე თვის განმავლობაში ამაზე ინტენსიურად მუშაობდით, თან პარალელურად გუნდის ფორმირების პრობლემაც ჰქონდა, განსაკუთრებით დიდი რაოდენობით ახალ წევრებს ვიმატებდით და ბევრ რამეზე ვიყავით გადართული და ამამ ცოტა გააჭიანურა ეს საკითხი დროში, მაგრამ დაახლოებით 3-4 თვის განმავლობაში ინტენსიურად მუშაობდით ამ საკითხზე, რომ კლუბის სახე მისცემოდა ამ ყველაფერს და მუდმივ მოქმედ მიმართულებად ჩამოყალიბებულიყო ჩვენს უნივერსიტეტში. რა არის ამ კლუბის მიზნები, მთავარი მიზანი რა არის და თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ახლა უკვე ამ კლუბის მუშაობა, მკითხველთა კლუბის მუშაობა? მკითხველთა კლუბის მთავარი მიზანი ის არის, რომ უნივერსიტეტში მხატვრული ლიტერატურის მოყვარული სტუდენტები გაერთიანოს და
მისი მთავარი მიზანია, რომ ხელი შეუწყოს კითხვის პოპულარიზაციას. როგორც ვიცით, დღეს ახალგაზრდებში არასახარბიელო მაჩვენებელი გვაქვს მხატვრული ლიტერატურის კითხვის კუთხით და გვინდოდა, რომ ჩვენ სტუდენტურ თვითმმართველობას ამაში კითხვის განვითარებაში, მხატვრული ლიტერატურის წინაპლანზე წამოწევაში ჩვენი თუნდაც პატარა წვლილი შეგვეტანა. და მიზნად დავისახეთ, რომ გავაერთიანოთ კითხვის მოყვარული ახალგაზრდები, ჯერჯერობით მხოლოდ სტუდენტები ყავს წევრები, მაგრამ სამომავლოდ არ გამოვრიცხავთ, რომ გაიზარდოს მათი რაოდენობა სკოლის მოსწავლეებითაც. მაგრამ მთავარი მიზანი ეს გვაქვს მაინც, რომ გავერთიანდეთ და ერთად ვიყოთ, ბევრი ვიკითხოთ და უფრო მეტად განვითარდეთ და მეტი სიახლე შევიძინოთ. თუმცა ახლა თუ სურვილი გაუჩნდებათ დაუშვათ ან სკოლის მოსწავლეებს ან არა სტუდენტებს, თუ აქვთ საშუალება, რომ მოვიდნეთ და ესწრონ თქვენს შეხვედრებს, თუ ამისთვის რაღაცა სპეციალური ნებართვანი მსგავსი რამე არის საჭირო? ჯერჯერობით არ გვყავს არც ერთი სკოლის მოსწავლე, მხოლოდ სტუდენტები ვართ, მაგრამ სურვილის და დაინტერესების შემთხვევაში ჩვენ ამ პრობლემის გადაჭრაზე ვიზრუნებთ. რა თქმა უნდა, რაც უფრო ბევრნი ვიქნებით, მით უკეთესი იქნება ჩვენთვის, ჩვენი განვითარებისთვის, კლუბის თითოეული წევრის განვითარებისთვის და არ გამოვრიცხავ, რომ ძალიან მარტივად მივიღოთ სკოლის მოსწავლეებიც. თუმცა ჯერჯერობით არ გვაქვს ამის არც შემოთავაზება, არც სურვილი დაუფიქსირებიათ ჯერჯერობით. სულ რაღაც ერთი კვირა, რაც გავხსენით და იმედი გვაქვს, ესეთი დაინტერესება საკმაოდ მაღალი იქნება. საომარ. ძალიან კარგი. ტერიტორიულად სად გამართება ეს შეხვედრები და რამდენად ასე ვთქვათ ის ოთახი, სადაც შეხვედრების ადგილი იქნება, ასე ვთქვათ კომფორტული და რა პირობებია იმისათვის, რომ რამდენიმე საათის განმავლობაში დასხდნენ ეს ლიტერატურის მოყვარული ახალგაზრდები და იმსჯელონ სხვადასხვა საკითხებზე? ჯერჯერობით შეხვედრები გამართება მხოლოდ თვითმმართველობის კაბინეტში. მაგრამ ჩვენ ამ საკითხზე ვმუშაობთ საკმაოდ სერიოზულად, უბრალოდ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც უნდა ვთქვათ აუცილებლად. სპეციალური ოთახის მოსაწყობად კიდევ დრო იყო საჭირო და ჩვენ აღარ გვინდოდა, რომ გმეტად გადაგვედო, უფრო გაგვეწელა მკითხველთა კლუბის ჩამოყალიბების პროცესი და გადავწყვიტეთ, რომ დაგვეწყო თვითმმართველობის კაბინეტით. პირველი შეკრებები გამართულიყო, კლუბად ჩამოყალიბებულიყავით და შემდეგ და პარალელურად ვამზადებთ სპეციალურ ოთახს, რომელიც მხოლოდ ლიტერატურაზე და კითხვაზე იქნება ორიენტირებული. მხოლოდ ჩვენთვის რო იქნება. რა სიხშირით ჩატარდება შეხვედრები, გამართება რა პერიოდულობით? ეს დამოკიდებულია იმ ლიტერატურაზე, რომელსაც შეარჩევენ კლუბის წევრები. კლუბის წევრების მოთხოვნაზე იქნება ეს დამოკიდებული, თუმცა ჯერჯერობით კვირაში ერთხელ ამ ფორმატით მუშაობთ, რომ კვირაში ერთხელ ჩატარდეს მკითხველთა კლუბის შეხვედრა. თან პარალელურად ფიქრობთ იმ საკითხზე, რომ სასწავლის სამეცადინო კლუბის წევრებს საკმაოდ ბევრი აქვთ უნივერსიტეტის საგნების და ჯერჯერობით კვირაში ერთხელ ფორმატი ნორმალურია, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში ნებისმიერ გრაფიკს შეიძლება მოერგოს. ანუ კვირაში რამდენჯერმე რო გაიმართოს? კვირაში რამდენჯერმე შესაძლებელია და შეიძლება ორ კვირაში ერთხელაც გაიმართოს. როგორ არჩევთ წიგნებს იმ ლიტერატურას, რომელსაც ასე ვთქვათ, რომელიც უნდა განიხილოთ და რამდენად არის ხელმისაწვდომი ის ლიტერატურა? Ну, გასაგებია, რომ ჯერ ახლა დაიწყეთ ეს შეხვედრები, უკვე ჯერ მხოლოდ ერთი შეხვედრა გამართა, ხომ არ ფიქრობთ, რომ თუნდაც მომავალში ამ კუთხეთ შეგექმნათ პრობლემები, იმიტომ რომ ლიტერატურა ან არ შეგექმნათ, იმიტომ რომ არ ვიცი, ბიბლიოთეკაში ან როგორ მოიწევთ ეს ლიტერატურას? ჯერ იმას გეტყვით, როგორ ხდება ნაწარმოებების შერჩევა. პირველ რიგში ჩვენ წინა კვირაში შეხვედრა როცა გქონდა, ანუ გახსნის შეხვედრა გაცნობიტი ხასიათის, ყველამ კლუბის ყველა წევრმა წარმოადგინა თავისი სიმპათიები, თავისი გემოვნება მხატვრული ლიტერატურის კუთხით და შევადგინეთ გარკვეული ნაწარმოებების რიცხვი, ანუ ჩამონათვალი გავაკეთეთ, რომელიც შეიძლება წავიკითხოთ სამომავლოდ. წინა კვირაში შერჩეული იყო გრიგოლ რობაქიძის ენგადი, რომელიც განხილვაც გუშინ იყო, რომელზეც გვემბრძანეთ. და ანუ ნაწარმოების ხელმისაწვდომობაზე რაც შეეხება, ძალიან ბევრ ჩვენგანს აქვს ბიბლიოთეკა სახლებში თუნდაც. ასევე უნივერსიტეტში გვაქვს საკმაოდ კარგი ბიბლიოთეკა, საკმაოდ ბევრი წიგნი გვაქვს. ხელმისაწვდომია ყველა სტუდენტისთვის აბსოლუტურად. ძალიან მარტივად და საჭიროების შემთხვევაში, თუ პირველმა ორმა, ანუ პირადმა ბიბლიოთეკამ, უნივერსიტეტის ბიბლიოთეკამ ვერ დაგვაკმაყოფილა და ვერ მოგცა საკმაო რაოდენობის წიგნები, საჯარო ბიბლიოთეკასაც საკმაოდ აქტიურად გამოვიყენებთ.
ძალიან კარგი. ციგნებს ანუ როგორ ვირჩევთ ეს უკვე ვთქვით. დიახ, ანუ სურვილის შემთხვევაში კლუბის წევრები, როდესაც შეიკრიბებიან, გარკვეული ნაწარმოებების ჩამონათვალს ვაკეთებთ. ამის შემოთავაზებას ასევე ახდენენ კლუბის ლიდერები, კლუბს ყავს ორი ლიდერი. და მათგან არის ხოლმე შემოთავაზება. მათგან იქნება შემოთავაზებები უფრო სწორად, ანუ ჯერ მხოლოდ ერთი შემოთავაზება ქონდა რეალურად და ასევე კლუბის დანარჩენი წევრებისგან. ძირითადად ის ბავშვები არიან გაერთიანებული, როგორც გითხარით, ვისაც კითხვა უყვარს და შესაბამისად ამ კრიტერიუმებით შევარჩევთ ნაწარმოებს. თქვენ თქვით, რომ ანუ ჯერჯერობით კვირაში ერთხელ მოხდება ამ შეხვედრების გამართვა. იმ შემთხვევაში თუ დავშვათ ის ერთი ნაწარმოები ყველამ ვერ მოასწრო ამ ერთი კვირის ვადაში წაკითხვა, ანუ ეს შეიძლება გადაიწიოს კიდეც? ანუ ეს როგორ ხდება? ზოგს შეიძლება წაკითხული აქვს და არც მოუწიოს იმ ნაწარმოების წაკითხვა და შემდეგ განხილვა, ზოგს შეიძლება არ ქონდეს წაკითხული. ამ შემთხვევაში ანუ ეს შეხვედრები შეიძლება ერთი კვირიდანაც გადაიწიოს, თუ როგორ მოხდება? ანუ როგორ არის იცით, დასაწყის ეტაპზე მაგალითად წინა კვირაში შევარჩიეთ, ანუ მოთელვა რო გაგვეკეთებინა ჯერ პირველი შეხვედრები, ზოგადად დასაწყისი ყველაფერს ძალიან რთულია და შევარჩიეთ მცირე მოცულობის ნაწარმოები, ენგადი არ არის მოცულობით დიდი, შევარჩიეთ მცირე და ვიფიქრეთ, რომ ერთი კვირა ამის მოსამზადებლად, დასამუშავებლად, გასააზრებლად საკმაოდ ნორმალური დრო იქნებოდა. თუმცა ნაწარმოები თუ იქნება დიდი მოცულობის, შესაბამის დროს განსაზღვრავთ, მაგალითად შეიძლება ორი კვირა განისაზღვროს, შეიძლება სამი კვირაც განისაზღვროს და შესაბამისად შემდეგ მოხდეთ და გავუზიაროთ ერთმანეთს საკუთარ შეხედულებები. ანუ მთავარი მიზანი და იდეა მკითხველთა კლუბისა იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენი შეხედულებები ყველა წევრმა თავისი დამოკიდებულება და თავის მიერ დანახული იქ ნაწარმოებში თავის მიერ დანახული სათქმელი წარმოადგინოს. ჩვენ ვიმსჯელებთ ხოლმე მაგალითად ეპოქაზე, რომელ ეპოქაზეც არის ნაწარმოებში საუბარი, ასევე იმ ეპოქაზე, როდის არის ეს დაწერილი, ავტორის ბიოგრაფიაზე ვისაუბრებთ, იმ პრობლემებზე ვისაუბრებთ, რაც ნაწარმოებში დასმულია, მისი გადაჭრის გზებზე, ჩვენს დამოკიდებულებაზე პერსონაჟების მიმართ და ასე შემდეგ. გვინდა, რომ ყველაფერი მაქსიმალურად ამოვწუროთ მთლიანად საკითხი, ყველა მიმართულებით და შესაბამისად რომელ ნაწარმოებსაც შევარჩევთ, ამ ყველაფრის განსახილველად რა დროც დასჭირდება, იმ დროს ავირჩევთ წინასწარ. ანუ მარტო ასე ვთქვათ, ქართველი მწერლებზე გაგრძელებით, თუ ეს საზღვარგარეთ ის მწერლებზეც იქნება შეჭრა? არა, რა თქმა უნდა, ჯერ ქართველით დავიწყეთ, გრიგოლ რობაქიძით დავიწყეთ, მაგრამ რა თქმა უნდა, განვითარება და გაგრძელება გვექნება ყველანაირ მიმართულებით. საინტერესოა, როგორ უნდა გაიგონ თქვენს შესახებ არა სტუდენტებმა და სხვა ადამიანებმა, სკოლის მოსწავლეებმა, სხვა ახალგაზრდებმა, იმისათვის რომ მოვიდნენ და დაესწრნენ თქვენს შეხვედრაზე, თუ იქნება ესეთი, ასე ვთქვათ, წინასწარ დაანონსება, რის საშუალებით გააკეთებთ ამაზე თუ მუშაობთ? ჩვენ ძირითადად, ანუ ჩვენსგან ინფორმაციას უნივერსიტეტის გარეთ ღებულობენ ძირითადად ჩვენი Facebook გვერდით. ორ გვერდს ვამუშავებთ თვითმმართველობა, სადაც სიახლეებს ვტვირთავთ. ერთი არის like page-ი, ვისაც მოწონებული აქვს მას უჩვენებს ჩვენ სიახლეებს და მეორე არის ჩვეულებრივი გვერდი, Facebook გვერდი, რომელიც შეიძლება დაიმატო მეგობრებში და იქიდანაც გაეცნო სიახლეებს. უნივერსიტეტის გარეთ ჩვენგან ჩვენ სიახლეებზე მაგედანს შეიტყობენ. ასევე უნივერსიტეტის ოფიციალური გვერდი ტვირთავს ხოლმე ჩვენს ყველა სიახლეს, რასაც უნივერსიტეტში ვაკეთებთ და გარდა მაგისა ჩვენ მუშაობთ PR-ზე ჩვენი საქმიანობის. უნივერსიტეტის გარეთ ქალაქში, ახლა ვფიქრობთ, რომ უკვე სკოლებშიც ჯერჯერობით მხოლოდ ქალაქის. ანუ რა სახის პიარი იქნება ეს? ჩვენი საქმიანობის პრეზენტაცია, ჩვენი გეგმების და მიმართულებების პრეზენტაცია იქნება ქალაქშიც, სკოლის მოსწავლეებშიც და ვფიქრობთ, რომ ახალციხის რაიონშიც გავალთ, ცოტა მომავალში უფრო. ახლა ვერა, მაგრამ მომავალში. ძალიან კარგი. სულ რაღაც ერთი კვირა რაც შეიქმნა და ჩამოყალიბდა ეს მკითხველთა კლუბი. ამ დროისათვის რამდენად არის სტუდენტების მხრიდან დაინტერესება, ვინც უკვე იცის ამ კლუბის შესახებ? ძირითადად უფრო საინტერესო, რომელი ფაკულტეტის სტუდენტები ინტერესდებიან? ნუ გასაგებია ერთი, რომ ბევრი იქნება ალბათ ისტორიული და ფილოლოგები და სხვა ფაკულტეტის სტუდენტებიც თუ ინტერესდებიან, ანუ ახლა რა შედეგები გაქვთ, ასე რომ ვთქვათ, ანუ ჩამო ყალიბებიდან ერთ კვირაში? დაინტერესება საკმაოდ მაღალი იყო უნივერსიტეტში, საკმაოდ მოწონებაც დაიმსახურა, დიდი მოწონება დაიმსახურა ამ იდეამ. მაგრამ დასაწყის ეტაპზე ჯერ ალბათ გესმით, როგორ ფსიქოლოგიურ მომენტია შეხედავენ სიტუაციას, როგორ წარიმართება ჩვენი საქმეები და მაგის მიხედვით
მაგის მიხედვით იქნება ჩართულობაც მაღალი. პირველ შეხვედრაზე მაგალითად ყავდა გახსნაზე, ანუ წინაგვირაში 25 სტუდენტი იყო მოსული. იმ შეხვედრაზე, რომელიც ახლა თქვენ გააშუქეთ, ანუ გუშინელ განხილვაზე, მაგ სტუდენტებიდან მათ შორის მეც ერთ-ერთი წევრი ვარ, არა როგორც თვითმართველობის პრეზიდენტი, არამედ როგორც რიგითი სტუდენტი ერთ-ერთი წევრი ვარ კითხულთა კლუბის. და ჩემთან ერთად რამდენიმე სტუდენტი იყო წასული თელავში სტუდენტურ თვითმართველობების საერთო შეკრებაზე, სტუდენტურ ფორუმზე და ანუ მკითხველთა კლუბის გარკვეული წევრები ჩემთან ერთად იყვნენ, რომელიც გუშინელ შეხვედრას ვერ დაესწრნენ. დაახლოებით 25 წევრი ვართ. 25 წევრი ამ მომენტისათვის, მაგრამ ვფიქრობთ, რომ მათი რაოდენობა საკმაოდ გაიზრდება, იმიტომ რომ თვითონ შინაარსიდან და ჩვენი მონდომებიდან გამომდინარე ყველაფერი კარგად უნდა წარიმართოს დარწმუნებული ვარ. ამ პროექტმა, ამ საქმემ უნდა გაამართლოს 100%. და რა თქმა უნდა, შედეგის მომტანი უნდა იყოს. შედეგზე ვმუშაოთ პირველ რიგში. ძალიან კარგი. მოლოდინც ასეთია სწორედ. და ბოლოს კი რო წავიდეთ დასასრულისკენ, რომ გითხრათ თქვენს სამომავლო გეგმებზე, რაიმე გეგმები თუ გაქვთ ამ კლუბთან დაკავშირებით, ზოგადად სტუდენტურ თვითმმართველობას, როგორც ვიცით, ამ კუთხით თქვენ შეხვედრებიც ჰქონდათ გუშინ სხვა უნივერსიტეტების თვითმმართველობასთან და საინტერესოა კიდევ ერთი რამ, ესეთი მსგავსი მკითხველთა კლუბი მხოლოდ თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია მხოლოდ ახალციხის უნივერსიტეტში თუ სხვა უნივერსიტეტებშიც აქვთ და რამდენად ესე აქტიურად მუშაობენ და დაინტერესება არის თქვენ რამდენად გაქვთ ინფორმაცია და შემდეგ უკვე გეგმებზე რომ გითხრათ. კი, მაშინ ბოლოდან დავიწყოთ თქვენი შეკითხვის. ჩვენ ვიყავით სტუდენტურ ფორუმზე 2016 წლის სტუდენტურ ფორუმზე, რომელიც 8-დან 12 დეკემბრამდე გრძელდებოდა. სადაც წარმოდგენილი იყო საქართველოს მასშტაბით კერძო და სახელმწიფო უნივერსიტეტების თითქმის ყველა სტუდენტური თვითმმართველობები და სადაც ჩვენი საქმიანობების პრეზენტაცია წარმოვადგინეთ, სამომავლო გეგმები დავსახეთ, ჩვენი პრობლემების გადაჭრის გზები და ასე შემდეგ. მე ვფიქრობდი, რომ საკმაოდ მაღალი იქნებოდა სხვა უნივერსიტეტებშიც მკითხველთა კლუბის იდეა და ზოგადად კითხვის იდეა და არც გამიმტყუნდა მოლოდინი თავიანთ პრეზენტაციებზე სხვა უნივერსიტეტების სტუდენტურმა თვითმმართველობებმა ერთ-ერთ პრიორიტეტად მკითხველთა კლუბი დაასახელეს და თავიანთი ვიდეო კოლაჟი, ფოტო კოლაჟი წარმოადგინეს, სადაც საკმაოდ აქტიურად და საკმაოდ ისეთ კარგად მუშაობს მკითხველთა კლუბი. მაგალითად, სეუს გონა საკმაოდ საინტერესო მიმართულება ამ ხრივ, ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტს გონა საკმაოდ საინტერესო და იყვნენ უნივერსიტეტები, რომლებმაც საკმაოდ კარგად წარმოადგენს ეს პრეზენტაცია. ძალიან კარგი. მადლობა უნდა გითხრა გადაცემაში მონაწილეობისათვის, ძალიან საინტერესო საუბრისათვის. მე წარმატებებს ვუსურვებ თქვენ და თქვენს კლუბს, იმედი მაქვს, რომ უფრო და უფრო მეტი ახალგაზრდა სტუდენტი იქნება ეს სკოლის მოსწავლე თუ სხვა ახალგაზრდა დაინტერესდება და ჩაერთვება მკითხველთა კლუბში. მე წარმატებებს გისურვებ და აქვე დავამშვიდობები ჩვენს მაყურებელსაც და მსმენელს და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში მოსმენა რადიო სამხრეთის კარიბჭის მეშვეობით შეგიძლიათ სამშაბათს FM 97.5-სა და 5-ზე, ხოლო ვიდეო ვერსიის ნახვათ ისევ სამშაბათს შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News.G. ჩვენი გადაცემა დღეს ამით დასრულებულია. ჩვენ მომავალ სამშაბათს უკვე ახალი თემითა და ახალი სტუმრით შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.